ძირფასო მეგობრებო, ხოლმე მიესალმოთ ჩვენი გადაცემის შემდეგი სტუმრები, ჯგუფი Eldrime. Გამარჯობათ მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვდით ჩემთან გადაცემაში სტუმრად. Წინა კვირას ესეთი ძალიან საინტერესო თემა გაჟღერდა თქვენ ჯგუფთან დაკავშირებით და მე და ამაზე ვისაუბროთ, ხო შეიძლება სოფო? ბიჭებო, მოგესალმებით. ვიღაც გვაკლია, მე მგონი ერთი გვაკლია, ხო? ჩვენი დრამერი. დრამერი გვაკლია. ხო. Драмис гараже вот, дресс, ესე იგი, драмис гараже გადავაგორებ დღევანდელ საღამოს. Хо, მომიყევით ამ პროექტის შესახებ, რომელიც წამოიწყეთ. Რა ვიცი, მე მოყვე, შე კარგად ყვევე ხოლმე. მე მიყვე, ესე გადაჭი. ჩაგისურვებ. Რა ვიცი, როგორც იცით, ჩვენ ალბომი მიუძღვენით აისაფის მისიაში მონაწილე. ალბომი და კარგი. აისაფის მისიაში მონაწილე ქართულ ჯარისკაცებს და არა მარტო ქართულ ჯარისკაცებს და იდეა გაჩნდა მას შემდეგ, რაც დავწერეთ ჩავქმენთ ერთი სიმღერა, ეს იყო Till the End. და შემდეგ ანუ პირველად გვინდოდა რომ ეს ერთი სიმღერა მეგვეძღვნა ჯარისკაცებისთვის და შემდეგ როდესაც Bravo Records-თან ერთად, Zaza Shengelias-თან ერთად დავსხედით და ამ იდეის რაღაცა ერთად გაზიარება, ასე ვთქვათ, დავიწყეთ და რაღაცა იდეების. შემდეგ გაჩნდა იდეა რომ თლიანად ალბომი მიგვეძღვნა და გაგვეკეთებინა და რა თქმა უნდა ერთხმად დავთანხმდით. Ну, ესეთი გარეკანიც ესეთია სამხედრო ფორმაში. ესა თქვენი პირველი ალბომი, ესე დავარქვათ, ხო ბიჭო? კი, კი. ოღონდ რაღაცა სინგლები გაქონდათ გამოშვებული, თუ არ ვხვდები. კი, რაღაც რაღაცები ქონდა, მაგრამ როგორც ისეთი ალბომი პირველი, ეს შეკარით. ანუ გაყიდვაში გვაქვს ხო უკვე? არა, ეს არის არაკომერციული ალბომი და არ იყიდება, ეს დაურიგდება ჯარისკაცებს, თუ რა თქმა უნდა მოხერხდება ავღანეთში ჩასვლა და იქ ჩატარება კონცერტის. და როდის გეგმავთ? ჯერჯერობით ეს ანუ გეგმაში იყო და უბრალოდ შეიცვალა ეს ბოლო ფაქტების შემდეგ რაღაც უსაფრთხოების გამო და უფრო ალბათ ეს სექტემბრისთვის შემოდგომაზე ალბათ ავარქვა და მხოლოდ ჯარისკაცებს დაურიგდებათ. რა შეეხება სიმღერებს, ამაზეც მოკლედ გეტყვით. ჩვენ დაწერილი ქონდა, შექმნილი ქონდა რამოდენიმე სიმღერა და ბოლო ფაქტი, როდესაც მოხდა, ჩვენ დავამატეთ ერთი სიმღერა, Where is not the end და მიუძღვენით ამ ფაქტს და რა შეეხება ტექსტებს, გადავაკეთეთ და მას შემდეგ რაც შევხვდით ჯარისკაცებს და მათი ემოციებს და რაღაცა ეს როდესაც გაგვიზიარეს, ეს ყველაფერი ტექსტებში გამომიტანეთ და შევწუხეთ. ან რა თქოვნით, ისე მაგალითად მაინდამაინც ჯარში უნდა წავიდე, რომ ალბომი ვიყიდო. არა, ეს თავიდან ანუ ეს როგორც ისეთი პროექტი არის არაკომერციული და რა თქმა უნდა რელიზინგი მოხდება მერე და უკვე გამოვა გაყიდვაში, რომელიც იქნება და გეკნება შესაძლებლობა რომ Eldrime Coca-Cola-ს დავაწერო. ო, უყურებდი და რაღაცა რა მაგარია. ხო და დავიცი ახლა ზრუნავთ ესეც. ესეთი კოკაკოლა არ გამოსულა და სამხელა ბრენდს რო აწერია Eldrime-ი. ხო, ესეთი მომენტი. შეიძლება წახს წავიდო. ეცაი, ეს. დავიდო. წაიღო და ნუ შთამომავლობას გადაასე. აი, კიდე კარგი, ეს თემა ამბობ თემაში შეგვიძლია დაუბრუნდეთ მე. ანუ აქ ის ევროვიზიის სიმღერაც არის. კი, კი, ოღონდ ნუ თემატურად რო თქვათ, ეს ევროვიზიის სიმღერა არის ეს ბონუს ტრეკად არის დამატებული, რადგან უკვე ეს სიმღერა უკვე იყო და ბევრმა იცის და პოპულარულია, ნუ ბონუს ტრეკადაა დამატებული, ნუ თემატურად არ არის. თემატური სიმღერები გვაქვს ჩვენ კონკრეტულად, რაც მიუძღვენით ამ ჩვენ ჯარს და საერთოდ ჯარისკაცებს. და სუ ინგლისურ ენოვანის სიმღერებია შესული. ანუ ესე იგი, თქვენ უმიზნებთ საქართველოს არა, ცოტა საზღვრებს გარეთ გინდათ გასვლა, ხო, ესე ვთქვათ. არა? იმ თავიდანვე ეს ჯგუფის შექმნის თავიდანვე გექონდათ ჩაფიქრები, ხო, იმიტომ რომ აქ მარტო არსი მაგაში მდგომარეობს, რომ გავიდეთ საზღვარგარეთ. მე ვიცი რაღაც ერთი ინფორმაცია ამერიკული როკ ფესტივალის შესახებ, თუ შეგიძლიათ თქვენი პირით მითხრათ, იმიტომ რომ ვიგებ ხოლმე რაღაცებს და ამიტომ მინდა რომ თქვენც მოყვეთ, ეს ძალიან კარგი ინფორმაცია თქვენთვის და ზოგადად საქართველოსთვის, იმიტომ რომ მაგალითად სომხებს აქვთ ესეთი ჯგუფი System of a Down, რა, ძალიან პოპულარული და ჩვენც გვინდა ქართველებს რომ გქონდეთ რაღაცა ესეთი ცოტა ესეთი მძიმე მიმართულების ჯგუფი, რომელსაც სოფლიო იცნობს.
ჩვენ დიდი სულ ხართ ერთი დიდი სულ ჩვენ ესე იგი სწორი ინფორმაცია გაქვთ მოსული თქვენ ერთ-ერთი ამერიკული ძალიან ისეთ პოპულარული ნუ ამერიკაში ფესტივალები ძალიან ბევრი არის იცით და ნუ ერთ-ერთი ფესტივალიდან მოგვივიდა შემოთავაზება Rockstar Afro ფესტივალი არის სადაც გამოდიან ბუმბერას როკმენები ასე და Alice in Chains, Papa Roach, Limp Bizkit, Linkin Park და ნუ ესეთი კალიბრის ჯგუფები Папароуш, ход ту рагац кви эсе джу. Папароуш. Мен рагац металс укравим, ту арцу. Хелхав, хел, ки. Хелхав, эгеги хелхав. Ки, рагац америкули ижгерадобис музикас. Ки, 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 намдуа. Квела исети стария. Да, ну, ჩვენ მოგვივიდა ესეთ შემოთავაზება, ოღონდ იქ არის ესეთი კონკურსის სახე აქ მიცემული, მაგრამ ჩვენ პატივი დაგვდეს და ნუ დაახლოებით 850 ბენდი მონაწილეობს ამ კონკურსში და ჩვენ ეგრევე ტოპ 75-ში ჩაქსვეს და ნუ დღევანდელი მონაცემები დაახლოებით 5-ეულში ვართ. მართლა, ოცა. მაგრამ ნუ მარტო ხმის მიცემით არ თავდება ყველაფერი, ნუ იქ არის კიდე ძალიან უკომპეტენტურესი ჟიური. დიახ. ისე ბუმბერანზი ხალხის იმ ჟიურიშიც ასე თქვა და ნუ ამ ხმების და ჟიურის ხმების შეჯამებით გადაწყდება უკვე ვინ როგორ ანაირად და იქ 30 კონცერტია და ერთ კონცერტი. მაგრამ ჩვენთვის ძალიან ისეთია, რომ აი შედიხარ საიძე და პირველ გვერდზე ჩვენი ელდრაინის ფიუჩერ და არტისტი გავხდით, რადგან ჩვენი ერთ-ერთი სიმღერა იყო ყველაზე ბევრად მოსმენადი. რატო ვერ მიდიხართ? აი მივედით. მოწავა თუ მოგვივა, შემდეგ საჭიროა რა თქმა უნდა სპონსორი, ვინც დაგვასპონსორებს, უბრალოდ გზას აგვენას ყაურებს და მე გწასვლას. რა ხარ რა გიშვირო? ხო გიყურებენ და. რა გავაკეთეთ, ისი დაგეხმაროთ არ ვიცი ახლა. რა ვიცი, ესე გვიან სპონსორ ძინავს. იარ მოხედით. და ხოდა რაიც რა ნე ხა მაგალითად წინა ბლოკში მყავდა პრეზიდენტობის კანდიდატი რომელიც ნისიაზე იყრის პენსია მე აი რა რითი დაგეხმაროთ არ ვიცი რაღაცა იქნება ვიზები გაქვთ ამერიკის არა ჯერჯერობა არა ჯერჯერობა არა ესე რიჩარდ ნორლანდია ხო ჩვენი ელჩი რაღაცა ჭირდება იმის ახლა help help Mr. Richard help კარგი აი მოდი ახლა ესეთი შეკითხვა უნდა გისცოთ რა ახლა ჩახვედით ამერიკაში და გახდით ძალიან პოპულარულები რა ეს აი კუთხნით ყველაფერს და რომ გამოდიხართ აი შუქები და რაღაც გაია ხო და მაინტერესებს საქართველოში ისევ ჩამოხვალთ არა რა თქმა უნდა მე პირადად ნამდვილად არ ვაპირებ რომ ისე წავიდე რომ გადავრცხოვდე და საერთოდ ჩემი ქვეყნისკენ აღარ მოვიხედო ამას ნამდვილად ვაპირებ ალბათ პატრიოტები ყველანი ვართ ჩვენ თითოეული მონაცემი მაგრამ რაღაც უნდა გითხრა სარგებლები ტრაგი კომენტარი უნდა რაღაცა გითხრა აუცილებლად მეც მაგას ვეთქვი არ უნდა დაივიწყო თქვენი ბეთკრული ქვეყანა ხო და ეს რაღაცა თანხებს და ფულებს არ უნდა არ უნდა გადააყოლოთ ეს თქვენი აი აბარა აუცილებლად უნდა დაბრუნდეთ რვა ვიღოთ ხო მე მგონი ამით აუცილებლად უნდა დაბრუნდეთ თქვენს ბეთკრულ ქვეყანაში და მე წამიყაროთ კარგი ნუ არ ვიცი ეხლა საქართველოს ვარსკვლავსაც შევეხოთ ეხლა ისე არ გამოვა სოფლები ეხლა ძალიან დიდი წვლილი შეიტანე შენ ამ საქართველოს ვარსკვლავის წარმატებაში და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაიღო მე არ მეგონა თუ ამ ხელა შესაძლებლობების ადამიანი იყავ შენ ძალიან დიდი მადლობა არ მეგონა ერთი აუცილებლად მინდა ვთქვა ვისარგებლო შემთხვევით უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო პირველ რიგში თავდაცვის სამინისტროს იმიტომ რომ ნამდვილად არ ვერ გახორციელდებოდა ჩვენი ეს იდეა და დარჩებოდა იდეა ბრავო რეკორდს აუცილებლად ზაზა შენგელიას რა თქმა უნდა და უღრმესი მადლობა ელიტ ელექტრონიკს და გამს ესენი ატელია კან რა თქმა უნდა ყველა შემოქმედი და როსტავიოს რომელიც არის ჩვენი მხარდამჭერი ელექტრონიკა და ვარო ჯავახიშვილი კიდე რაღაცაში რაღაცაში გადამიხადეთ ახლა მის მადლობა არ არის. კარგი, სიმღერას ასე შემისრულებთ. ვით დრამი არ გყავს, მაგრამ რაღაცა იქნება მომიხერხოთ ახლა გადაცემაში. და როგორ ხარ ნაწყენს როგორ დაგხვდებით? მოვედით, მოგიტანეთ სიმღერა. ოღონდ აკუსტიკური ვერსია, ახლა ჯაგაჯუგები და რაღაცა ეს გარეშე. ჯაგაჯუგები? აკუსტიკური. ანუ ამ გახერხეთ. აკუსტიკური ვერსია ამჯერად წნარაც და მშვიდად ესე.
შედის ვულებთ ჩვენს ერთ-ერთ სიმღერას, რომელიც შედის ალბომში და უბრალოდ აკუსტიკურ ვერსიას. Კარგით, მაშინ აგერ სცენა გელოდებათ, ინსტრუმენტები გვაქვს. Манавде ჩემს მაყურებელს დავიმშვიდობებით, ძირფასო ტელემაყურებელს დღეს მე ამით გემშვიდობებით, ერთმანეთს შევხვდებით იქით პარასკევს, როგორც ყოველთვის 22 საათზე. Манавде მოусმინოთ ჯგუფი L Drive.